ჟანგბადის ბალიშები. სათქმელები, ენერგიები უიმედოდ გაბნეულა დედამიწაზე. ის რაც ადრე თავმოყრილი 20-ოდე პოეტში იყო, ახლა ასეულ ათასობით ადამიანში გადანაწილდა. როგორ ვსდიო, სად ვაგროვო, ისევ როგორ გავამთლიანო. ქინქლებივით ირევიან მელოდიების ჰაერში და მათ რაღა შეკრავს. რამდენიმე მუსიკოსი თვითკბარი მთელი ეპოქისათვის აღარ არსებობს. მუსიკოსი მილიონია და მხოლოდ ერთი ჯოულია ენერგია თითოეულში და მეც უკვე ვეღარ მაძლევენ ლექსები და სიმღერები სიცოცხლის ძალას. თითქოს სულ მუდამ არაქათი გამოცლილი მაქვს. მკვდარივით ვწევარ და ვცდილობ ღონე მოვიკრიბო რამენაირად. ბავშვებს ვეძახი, ვთხოვ მომიტანონ რაღაც წიგნები. ხელმარცხნივ დავიდე ხარანაული, ხელმარჯნივ კი ტრანსტრომერი, თავქვეშ ჟადანი ამოვიდე ვერა პავლოვა, ენცესბერგერი. ცოცხლების სუნთქვა მინდა ვიგრძნო, მინდა ყველა მერდროულად მძლავრად ჩამბეროს ამ სუსტ ფილტვებში პოეზიის ჭლექი რომ ჭირს, არტის სიმსივნე, თითქმის ცოტათი მოვღონიერდი, გამთლიანდა თითქოს რაღაც, მაგრამ ვერა, გაფანტულია სათქმელები, გაპნეულია ენერგიები, ცოცხალმკვდარი, წევარ ირგვლივ ჟანგბადის ბალიშებ ამოწყობილი და მძიმედ ვსუნთქავ.